გილოცავ, შენ ხარ პასუხისმგებლიანი მოქალაქე. Tegeta Motorsis გუნდი მადლობას გიხდის და ამზაფხულ სასიამოვნო თავგადასავლებით სავსე საფეხმავლო თუ საავტომობილო გზებს გისურვებს. Საუკეთესო ამინდებს მოგზაურობისთვის. Საქარემინიდან დანახულ ფერად პეიზაჟებს, მთაში სიგრილეს და ზღვაზე მზეს. Კარგ მუსიკას და საინტერესო თანამგზავრებს. Ჩვენი თქმა არ გჭირდება, მაგრამ მაინც შეგახსენებ. Საუკეთესო მოგონებებისთვის. Изруне, сагзао, мозраобис, усавтхоебазе.